მოგესალმებით კინგსელებო. გთავაზობთ კინგსის 2015 წლის შემოდგომის სეზონის ინგლისური ენის ოლიმპიადის პირველი ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მესამე კლასი. ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება 6 სავარჯიშოსა და 1 ბონუს საკითხისგან. პირველ დავალებაში მოცემულია ილუსტრაციები. მონაწილემ ჩამოთვლიდან უნდა აირჩიოს სიტყვა, რომელიც შეესაბამება სურათზე გამოსახულ მოქმედებას. Match the words with the pictures. What are they doing? A. Painting. B. Reading. C. Writing. ეს სავარჯიშო 10 საკითხისგან შედგება და 20 ქულიანია. მეორე დავალებაში მოცემულია ქართული სიტყვა. მოსწავლემ უნდა აირჩიოს ამ სიტყვის სწორად დაწერილი ინგლისური ვარიანტი. Which word is correct? A, B or C? მოცემულია მზე. A, the sun. B, the sun. C, the sun. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და მასში 5 საკითხია. მესამე დავალება სიტყვის ინგლისურად თარგმნას ეხება. Match A, B or C with the Georgian translation. მოცემულია დღეს. A, tomorrow. B, today. C, yesterday. ეს დავალება 5 საკითხისგან შედგება და 10 ქულიანია. მეოთხე დავალებაში მოსწავლემ უნდა დაალაგოს სიტყვები სწორი წინადადებების შესადგენად. Match the words to make a correct sentence. Nino can dance. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და 5 საკითხისგან შედგება. მეხუთე დავალებაში მონაწილემ უნდა წაიკითხოს ტექსტი და მას სწორი პასუხი შეუსაბამოს. Read the text and choose the best answer. Milk is A. White B. Green C. Red სავარჯიშო 5 საკითხს მოიცავს და 15 ქულიანია. მეექვსე დავალება წინადადებების შევსებას ეხება. Choose the correct answer. I. My teacher. A. Love B. Red C. Right ეს სავარჯიშო 30 ქულიანია და მასში 10 საკითხია. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებას, ის 5 საკითხისგან შედგება და 15 ქულიანია. ბონუს სავარჯიშო სიტყვათა მარცხწერას ეხება. Choose the correctly spelled word A, B or C. კინგსი გისურვებთ წარმატებას.